ადამიანის გამორჩევა მათი ეთნიკურობის გამო არის ქსენოფობია. Ეს არის ელემენტარული ჭეშმარიტება, რომელიც არ ესმის სამოქალაქო საზოგადოებისა და ეგრეთ წოდებული NGO-ების ნაწილს, აცხადებს შალვა პაპუაშვილი. Მისი თქმით, საუბარი იმაზე, რომ რუსი ტურისტების შემოსვლა დამატებით საფრთხებს შეიცავს, არის პოპულიზმი, რომელიც ქსენოფობიაში გადაიზარდა. პაპუაშვილის განცხადებით, საქართველოში დღეის მონაცემებით რუსეთის 100,000 მოქალაქეა შემოსული, მოკლევადით აქედან ნაწილი ქართველები არიან, რომლებსაც რუსეთის მოქალაქეობა აქვთ. 100,000-მდე რუსეთის რუსი სამხედრო პოლგვარი ვიზის გარეშეთ გას საქართველოს ასე შემდეგ საბუთების გარეშე არიან ტექნიკით, არიან შეიარაღებით. Ამიტომ ეს საფრთხე რომ არის ყოველდღიური, ამაზე ვსაუბრობთ სწორედ ჩვენ. Ამას და აქ რამენად მიბმა ის რომ აქ ტურისტი თუ სხვა მოქალაქე შემოა თითქოს ეს რამენ დამატებით საფრთხეს წარმოადგენს. Ეს არის ჩვეულებრივი პოპულიზმი, რომელიც ჩვენ ნახეთ, რომ საბოლოო ჯამში გადაიზარდა ქსენოფობია. დღესდღეობით დაახლოებით 100,000 რუსეთის 100,000 მოქალაქე არის საქართველოში. Მოკლევადიანად იცით რომ აქედან ასევე ნაწილი არის ქართველები, რომლებიც რომელსაც აქვს რუსეთის მოქალაქეობა. Მე არ მგონია რომ და ყველაფერს სწორედ რაც გამომდინარეობს აი ამ ასე ვთქვათ პროპაგანდისტული ხერხებიდან რასაც ახლა ხედავთ, ეს არის ისტერიის აწევა, ქსენოფობიის გამოწვევა საბოლოო ჯამში. Ჩვენ ნახეთ მარტში იყო იგივე ტალღა, ხო გახსოვთ? Მარტში იყო იგივე ტალღა, რომ თითქოს აქ დივერსანტები შემოდიოდნენ და აქ ჩასაფრებული იყო, გახსოვთ, კედლებზე რაღაც ნახატები და მთელი ისტერია ხა. აქაც ხომ არ შეიძლება ჩვენ საზოგადოებას ესე ასე ვთქვათ დეზინფორმაცია პირდაპირ შევთავაზოთ როგორც სიმართლე. ხომ ჩვენ ხომ ხედავთ ესე ჩვეულებრივი პროპაგანდა, ქსენოფობიური ხასიათის პროპაგანდა, რომელსაც საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ მარტში რა მოხდა, რომ ერთ-ერთ რუს ადამიანს, რომელიც საქართველოში წლებია ცხოვრობდა, იმის გარეგნობის გამო ქაესოლეს შუა ჭავჭავაძე. ეხლაც რამდენიმე ასეთი ცნობა იყო, რომ ადამიანებს გარეგნობის მიხედვით ვიღაცები იქცენ აგრესიას. Ეს არის ჩვეულებრივი უპასუხისმგებლო პოპულისტური ქსენოფობია, რომელსაც დღესდღეობით საქართველოში იმყოფება იმის ნახევარი რუსეთის მოქალაქეების ტურისტებისა, რომელიც როგორ ვიდრე ეს 2019 წელს იყო. ამიტომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. პანდემიამდე რამდენი შემოდიოდა, ზუსტად იმდენი შემოდის და ერთადერთი მიზანი სწორედ აი ამ ქსენოფობიურ კამპანიას, რომელსაც წევენ, არის ის, რომ კიდევ ერთხელ მღელვარება გამოიწვიონ. მაგრამ ხედავთ, რომ საბოლოო ჯამში ამასაც არანაირი რეაქცია არ აქვს. ეს არის საერთო ჯამში ერთი ჯგუფის, კონკრეტული ჯგუფის ორგანიზებული, მათ შორის ესეთი რაღაც აგრესია სხვადასხვა ადამიანებს წინააღმდეგ. ეს არის საერთო ჯამში, ეს არის სირცხვილი. ხომ ახლა დაუფიქრდეთ, რომ ადამიანებს, ესე იგი, გამოარჩევ ეთნიკური ან შეხედულებების მიხედვით, მით უმეტეს რომ შეხედულებებით სირცხვილია, როდესაც ადამიანს მისი წარმომავლობის გამო ადამიანის მიმართ იჩენ აგრესიას. ეს არის სირცხვილი.